უნგრეთში ეგრეთ წოდებული ტისის თასის ღონისძიების მესამე დღე წინა დღეებთან შედარებით განსხვავებული და გამორჩეული იყო, რადგან წყლის დონემ თითქმის 9 მეტრი დაიწია. ეგრეთ წოდებული ტისის თასი პირველად 9 წლის წინ გაიმართა, როდესაც მონაწილეებმა პლასმასის ბოთლებით აწყობილი 4 ნავით მდინარის დასუფთავება დაიწყეს. Ახლა ამ ღონისძიებაში 40 ნავით 250-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობს. გასული წლის შედეგები კი უკვე შესამჩნევია. წელს მდინარეში იყო ისეთი ადგილებიც, სადაც ნაგავის საერთოდ არ შეგხვედრია. ჩვენი ყოველწლიური ღონისძიების შესახებ უკრაინამაც გაიგო. უკრაინაში სასაზღვრო ზონაში წყლების დაბინძურების საკითხი პრიორიტეტული გახდა. რამდენიმე კომპანია კი უფრო დიდი პასუხისგებლობითაც ეკიდება ამ პრობლემას. ერთკვირიან ღონისძიებაში ჩართული იყვნენ დიდები, პატარები, ძაღლები, ბიზნესისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ზოგიერთი მათგანი უკვე ბევრი წელია მონაწილეობს ამ ღონისძიებაში. ჩვენ აქ სხვადასხვა თავგადასავალი და დაუვიწყარი ამბავი გადაგვხვდა. ბავშვებსაც ბევრი რამ დაუგროვდათ მოსაყოლი, როდესაც შემოდგომაზე სკოლებში დაბრუნდებიან, რადგან მსგავსი რამ სხვაგან არ ხდება. ერთ დღეში მოგროვებულ ნაგავს დახარისხების შემდეგ პარკებში ანაწილებენ. ერთკვირიანი ღონისძიების დროს 10 ტონაზე მეტ ნაგავს იღებენ წყლიდან. აქედან კი 60% გადამუშავებას ექვემდებარება.